PR-ის უბრალდებები მოდიში. ბატონო, მიხარდით მოგზაურობა ბატონო, მოგეხმარებით. ბატონო ვახტანგ, ხედავთ რომ უდმივად ამ მაგალითებზე არის საუბარი და კონკრეტულ ფაქტებზე. თქვენ უფრო ზოგადად შეხედეთ ამ სურათს, მოდით გამოსავალიც გვითხარით. აი როგორ უნდა შეიცვალოს ეს ვითარება, რომ უდმივად ამ საკითხებზე აღარ გვიწევდეს მსჯელობა. კონკრეტულ საკითხო. ანუ ჩემ თავარი პრობლემა ზოგადად მათ შორის მსგავსი ტიპის გადაცემებში მონაწილეობის არის ის, რომ ოპონენტები ცდილობენ, რომ ერთმანეთის ნათქვამი არ გაიგონ მაქსიმალურად. აი ესეთი განცდა მაქვს, ან აი ეს რაღაცები საკეთებენ რა. ანუ არ მესმის ზუსტად. აბა კონკრეტულად. ბაბა რომელი ხედან მოგესმათ აი ეს. მე ვთქვი უბრალოდ რომ არ უნდა ხონდეს ხელფასებზე ვლაპარაკობდი და საკითხი დავსვი რომ ხავდაქიზმის რამდენი უნდა ხონდეს ხელფასი რომელიც შეინარჩუნებს ქვეყანას და რამდენი უნდა ხონდეს რომელიც დაკარგავს. მოდი შევადაროთ. ახალი ჯიფი შეკრებათ და ვახო. გინდა თავარს არ დავს. ხო და მოკლედ მე ჩემი თავარი აი ამ საკითხის გადაჭრის გზად არ მეჩვენება თუნდაც ასეთი პროცესის უსასრულოდ გაგრძელება. რაც არა დიდი ხანი ვიდგეთ ერთმანეთის პირისპირ და ამ რეჟიმში ველაპარაკებოდეთ, მე იმის თქვა მინდა რომ რთულად ერთმანეთს რამეს გავაგებინებთ. ანუ ირაკლიმ რაღაც რაც წენა თქვა, არის ერთ-ერთი ძალიან სწორი მიდგომა იმისთვის, რომ ვიცოდეთ სინამდვილეში როგორ უნდა მივუდგეთ ისეთ საკითხებს, როგორც არის სამთავრობო ხარჯები და მასთან ასოცირებული კორუფცია. რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ როდესაც მაგალითად აი თქვენს კითხვას გავცემ ამ წუთში პასუხს. როდესაც მაგალითად საუბრობთ ისეთ ჩემთვის მაგალითად კინო საკითხზე, როგორც არის თქვა ჯანდაცვის მთელი ინდუსტრიის რელსის მოტრიალება, ხო? ანუ სხვა მიმართულებით წავედით, ხო? ჩვენ ხო იმაზე არ ვლაპარაკობთ, რამდენი მილიონ კაც დავეხმარეთ თუ რამდენი მილიონ კაც ოპერაცია გავუკეთეთ თუ რაღაც. ამაზე ხო არ ვლაპარაკობთ, ბატონო ბენო. ჩვენ ვლაპარაკობთ ჭირდება ჩვენთვის პოლიტიკურ სიცოცხლე თანამოქალაქეებს. აი ხო აი ეგ არის პოპულიზმი, ხვდები? აი ეგ არის ყველაზე თქვენას არის პოპულიზმი. რა რა აი ხო ნონ ცეგეპატიტი არა მოკვდე. რა გთავაზობ? ვინმე დააფინანსე ხო? ერთო კომპანია აფინანსებდა და შევაწყვეტინე? არა, მაცადეთ ეხლა მაგას. ნუ ახლა ახლავად ეს არის პოპულიზმი და თქვენ ვაპარაკობთ ესე აიანუ სტრატეგია. ირაკლი მოვატრიალო, უნდა დაატრიალეს და რა შედეგი მივიღოთ? აი რას გულისხმობდი ახლა გეტყვი. წარმოიდგინეთ რომ 3.5 მილიარდი გვაქვს, ყველაზე დიდი ხარჯი რომელშიც ბიუჯეტი, რომელსაც ხარჯავს ბიუჯეტი. ეს არის ჯანდაცვა თავისი პენსიებით, სოციალური დახმარებებით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ყველაფერში მით, ხო? 3.5 მილიარდიდან ჩვენ, აი მაგალითად, თქვენ ხო ხარ ჟურნალისტი, თქვენ ხო შეგეძლიათ დააორგანიზოთ, რომ გამოვიტანოთ ერთად ქართულ ოცნებასთან ერთად შინამეურნეობის კვლევები და ვნახოთ იქ, ვისთან მივიდა ყველაზე მეტი ფული ამ 3.5 მილიარდიდან. რა აქვს სტატისტიკის სამსახურს? სტატისტიკის სამსახურს აქვს საქართველოს მოსახლეობა კვინტილება, ანუ შემოსავლების მიხედვით განაწილებული, ხო? და ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ ამ 3.5 მილიონის უდიდესი ნაწილი, 9-ზე მეტი, მიდის უფრო შემოსავლიან ნაწილთან ჩვენ არასწორია. ვიძრე ნაკლები შემოსავლიან. არასწორი ხარ. ვენაბოთ. ამას არ მიცეთ და მიცეთ ყველაზე კარგად. მოდი მაშინ ესეთ რაღაცას მეტყურებ ნავასრულებინე. ვენახა და წამომიღო. ხო, დავასრულებინე. 7000 ლარზე აქ ამბავი ადგილი და 8000-იან ხაფაზე. მილიარდ ნახევარს ესე წამოვარტყი ხელი თითქოს იმაზე. კაპიკ ნახევარზე ამარაკობ. როგორ ამბობ ახლა მაგას? ესე ხული რა. არ ვიცი, არ ვიცი. ვერ დავასრულებინე. აბსურდია. აბსურდი სამართლინო რაღაც იქნება. მაშინ არ შემიძლია ვახო ეგრე ლაპარაკო. არ შემიძლია მაგას რა. ხო, ბატონებო, გადაცემენ. პრაქტიკულად დაასრულდა. აი მეკითხა რომ დაასრულო კორუფციასთან დაკავშირებით. ხო, კარგად გესმით, რომელია კორუფციული ხარე და რომელი არის? აი ეს არის ყველაზე დიდი კორუფცია ჩემთვის. წინ არის 2017 წელს შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელშეკრულება გაფორმებული ჰქონდა ჯანდაცვაზე ბამბო. PSP-დან სამედიცინო მომსახურება წელს აქვს იმედიელთან და PSP არის ოქრიაშვილის, ხო, რომელიც არის ქართული ოცნების დეპუტატი. აი კითხვას გისწრებთ, არის თუ არა ამ შემთხვევაში გამჭირვალობა და სამართლიანობა და მიუკერძოვებლობა? რაღაცას ამბობს, ნახეთ რა ამბობს. ჩვენო უფრო შეძლებულ მოსახლეობას მივეცით უფრო მეტი ფული, 2 მილიარდი მივეცით შეძლებულ მოსახლეობას. ას ამბობ. კი, ზუსტად ეგრევე და 2 მილიარდი მივეცით. გამოვართვით ყველას, მაჩვენეთ ღარიბებს, ვის მინისტრებს უფრო შეძლებულებს. როგორ გეკადრება ჩემო კარგო? ეგ ტენდენცია არც კი იფიქრო. მოკლედ მივეცით იმას, ვისაც შეეძლო. ის
უფრო მეტად დავეხმაროთ. არა, არა, გარიყო რა. ამ თორია ეგ. ამ თორია დაიხარჯა. მე ვუყურე. არა, უნდა ამას არა ბობ. არ მიმცე შეძლებულებს. 3.5 მილიარდიდან 9 ფულს ჩემი აზრით, ჩვენ ისევე ფლანგავთ, როგორც მაგალითად თქვენ არ მოგწონთ, როცა მინისტრი ან ვიღაცა იღებს ხელფას. და მე უფრო მეტად არ მომწონს, როცა მაგალითად ვიღაცა ჩემი აზრით, არასაპატივცემულო ადამიანებს დაწყებული იქ, არ ვიცი, აკადემიის წერკორესპონდენტებიდან თუ ვიღაცეებიდან დამთავრებული, აი 1000 სულელით, აი ესე ვურიგებთ ფულს, 1000 სულელეში ვხარჯავთ. ეს კორუფცია შეიძლება არ არის, იმიტომ კანონიერი განმარტებით კორუფციის. იმიტომ რა მაგრამ თქვენთვის კორუფცია. ჩემთვის კორუფციაზე ვარესია, იდიოტობას ნიშნავს ეს. იდიოტობას, რა წარმოგდგენ არ აქვს მორალზე, ვისგან ვაგროვებთ ფულს და ვის აკადემიის წერკორესპონდენტს ფავს და 20 აკადემიის. დიდი მადლობა ბატონო. აგარა გვაქვს თვითონზე გამოდის 200 დიდი მადლობა ვეღარ გავაგზელებ დისკუსიას ყველას დიდი მადლობა იმისთვის რომ მონაწილეობდით ამ დებატებში რეკლამის შემდეგ დავრუნდებით მე სტუმრებს დავემშვიდობები რეკლამის შემდეგ ჩვენს აუდიტორიაში დარბაზიდან რამდენიმე მოსაზრებას მოვისმენთ